Საშობაო ალილო გორში. Მახარობლებმა ქალაქის ქუჩები მოიარეს და მოსახლეობას შობის დღესასწაული მიულოცეს. Მსვლელობას შეუერთდნენ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც. Შობის მახარობლები საკათედრო ტაძრიდან დაიძრნენ და ამავე ლოკაციაზე დაასრულეს მსვლელობა. Შობის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით გორში ტრადიციულად ალილოს მსვლელობა მოეწყო. Ალილოს მახარობლები ღვთისმშობლის შობის საკათედრო ტაძრიდან დაიძრნენ და ქალაქის ცენტრალური ქუჩები მოიარეს. თეატრალიზირებულ მსვლელობას წინ გორისა და ატენის მიტროპოლიტი მეუფე ანდრია მიუძღოდა. ჩვენთან არის ღმერთი. ეს სიტყვები ყველაზე მეტად შეესაბამება დღევანდელ დღეს, როგორც წმინდა წერილი ბრძანებს, ამე თუ იშვა ემანუილ, რომელიც თარგმანებით არის ჩვენთან აღმერთი. და ღმერთი აი 2000 წლეულზე მეტი არის ჩვენთან არის, ამე თუ ჩვენ ვიცით რომ უკვე უფალი განხორციელდა და თუ ძველი აღთქმის მართალნი ელოდებოდნენ, ჩვენ უკვე გვაქვს ეს ცოდნა და ველოდებით ქრისტესთან მეორედ შეხვედრას. აი ჩვენი თაობის მოლოდინი ეს არის, ქრისტესთან მეორედ შეხვედრის კაცობრიობისა. ალილოს მონაწილეებს მოსახლეობა ტკბილეულით და საჩუქრებით ხვდებოდა. დღის ბოლოს შეგროვილ ნობათს სასულიერო პირები გაჭირვებულ და სოციალურად დაუცველ მოსახლეობას გაუნაწილებენ. ჩემთვის ეს დღე ყველაზე მნიშვნელოვანია, რადგან ამ დღეს იშვა იესო ქრისტე. მე ჩვენ საქართველოს ლოცავ შობა ახალ წელს და უსვე გამთლიანებას, მშვიდობას. მალე გამწყინებულ საქართველოში გვესწროთ. დღევანდელ დღე ყველასთვის მნიშვნელოვანია, რადგან დღეს იშვა მაცხოვარი. ყოველ მართლმადიდებელ ქრისტიანს ულოცავ ამ დღესასწაულს. შობა ახალ წელს ულოცავ მთელ საქართველოს. ჯანმრთელობა, სიხარული, ბედნიერება, საქართველოს გაერთიანება, სუსიხარული იყოს. ალილოს მსვლელობაში მონაწილეობა მიიღეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა. გორში იმყოფებოდა საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერი გია ვოლსკი, რომელიც საოკუპაციო ხაზთან მდებარე სოფლების მონახულების შემდეგ ალილოს მსვლელობას შეუერთდა. ვიყავით საოკუპაციო ხაზთან, ნანამდემუნე სოფელში ჩავტანეთ ნობათი საშობაო საჩუქრები. ფიქრობ, ხშირად უნავი არის და ფიქრობ, ის ჩალამ უნდა შეგვაძლებინოს კაცილებით უფრო მეტი, ვიდრე გუშინ გავიკეთებ. ქრისტე შობის ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავ სრულიად საქართველოს, შივის გულად. ჩვენი პატრიარქის ისტორიაში გამოთქმული მოსაზრებები და ღმერთი შეეწიოს სრულიად საქართველოს. მთელ საქართველოს ულოცავ დღევანდელ დღეს, ქრისტე შობის ბრწყინვალე დღესასწაულს, უსურვებ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, გახარებას. როგორც იცით, უკვე ტრადიციულად იქცა ჩვენს ქალაქში ეს ალილო და ხედავთ, რომ აი მოსახლეობა როგორ გვიერთდება ამ ალილოზე, მოაქვს თავისი საჩუქრები და მინდა, რომ ძალიან გახარებულები იყვნენ 2019 წელს ჩვენი მოსახლეობა, ვუსურვებ ისევ და ისევ ბედნიერებას და დარწმუნებული ვარ, რომ ეს წელი იქნება ძალიან კარგი წელი ჩვენი მოსახლეობისათვის. გორის მსგავსად საშობაო ალილო შიდა ქართლის ყველა მუნიციპალიტეტში გაიმართა. შობის მახარობლებმა ქალაქის ქუჩები მოიარეს და მოსახლეობას ბრწყინვალე დღესასწაული მიულოცეს.